Chenst umari unde shemogvertes Brusel, den sagare urtiertebata komitetis tamjdomare Nikol Samkharadze, romsats miwesalmebi, magobas gadagixtit chartvisats, batono Nikolas. Saomshidobis. Tu gezmit chem, me minda sore da am temit davitsqot saubari, romis shesakhobats akhla reportaji nakhit chveni jurnalisti saubrobda prezidentis gadatsqotileba, romsats tavad utsoda skandaluri. Ეს არისო მისთვის იოლი და ვფიქრობ არც თქვენთვის, რადგან მართველი გუნდის პოზიცია ამ საკითხთან მიმართებით არ შეცვლილა, გულისხმობ რურუას. Მაგრამ შეიძლება მოცემულობა, რადგან პრეზიდენტი ამბობს, რომ ის შეიცვალებს პატიმარს კონკრეტული პირობებით. Რა უნდა იყოს ამ სკანდალური გადაწყვეტილების ფასი? Საღამშვიდობის, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. Რა თქმა უნდა, მე მესმის პრეზიდენტის როლს, მისთვის პიროვნულად მძიმე იქნება ასეთი გადაწყვეტილების მიღება, თუმცა ამ ხელოვნური პოლიტიკური კრიზისის დასასრულებლად, რა თქმა უნდა, საჭიროა საკმაოდ არაორდინალური ნაბიჯების გადადგმა და აქედან გამომდინარე, რახან შეთანხმება შედგა ფაქტიურად, მართალია, რომ ჩემი ინფორმაციით გარკვეული პოლიტიკური ძალები ამას არ აწერენ ხელს, მაგრამ უდიდესი ნაწილი ოპოზიციის საწერს ამ შეთანხმების შემდეგ პოლიტიკური კრიზისი ჩაითვლება დასრულებულად, როგორც ჩვენი უცხოელი პარტნიორების, ასევე ჩვენი საზოგადოების მხრიდან და შესაბამისად ამის შემდეგ ეს ფურცელი უნდა გადაფურცლოთ და გავაგრძელოთ ცხოვრება უკვე მშვიდობიან სტაბილურ გარემოში და ყურადღება მივაქციოთ იმ პრობლემებს, რომელიც ჩვენ საზოგადოებას აქვს. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ეს გადაწყვეტილება მძიმე იქნება პრეზიდენტისთვის და მე მესმის მისი განცხადების სულისკვეთება. Თქვენ თქვით, რომ უმეტესობა ოპოზიციიდან თქვენი ინფორმაციით ხელს აწერს მიშელის ახალ დოკუმენტს. Განწყობები ასეთია ნამდვილად, მაგრამ ჯერ მხოლოდ გირჩის ხელმოწერა, თქვენი მართველი პარტიის ხელმოწერის გარდა. Გაქვთ განცდა, რომ ეს კრიზისი დროულად დასრულდება და ამოიწურება ეს განწყობები? ნაციონალური მოძრაობის ხისტი პოზიცია ალბათ თქვენთვის ცნობილია. Კი, ნაციონალური მოძრაობის პოზიციის შესახებ ვიცით, თუმცა დანარჩენმა პარტიებმა, როგორც ნახეთ, გამოთქვეს მზადყოფნა იგივე სტრატეგიამ, ლელომ და ვიცით, რომ ევროპული საქართველოს სიით გასული დეპუტატების ნაწილიც აპირებს შეუერთეს ამ განცხადებას. აქედან გამომდინარე, მას შემდეგ, რაც ეს ადამიანები მოაწერენ ხელს, პრინციპში ჩვენ შეგვიძლია ჩავთვალოთ, რომ შეთანხმება შედგა, იმის და მიუხედავად, თუ რას გადაწყვეტს ნაციონალური მოძრაობა და ეს აქ ძალიან კარგად იციან ბრიუსელში, ძალიან კარგად ხედავენ ამას და ბრიუსელის განწყობების შესახებაც კითხავთ ბატონო ნიკოლას. დიახ, თქვენ კარგია, რომ თქვენ წამოიწყეთ ეს საუბარი. ბევრი შექება მიიღო თქვენმა გუნდმა ამ სულისთვის, ხელმოწერის მზადყოფნის დადასტურებისათვის და მოვისმინეთ მკაფიო გზავნილები, მათ შორის ნაციონალური მოძრაობის მისამართით. Როგორია განწყობები ევროპის მხრიდან უკვე ამ ახალ მოცემულობაში? Sul ragaz ერთი საათის წინ ჩვენ ქონდა შეხვედრა ევროპული საბჭოს პრეზიდენტთან, შარლ მიშელთან, რომელმაც ძალიან, ასე ვთქვათ, დიდი ახტაცებით შეხვდა იმ ამბავს, რომ ქართული ოცნება აწერს ამ შეთანხმებას ხელს. მიუხედავად იმისა, რომ მან იცის, რომ ჩვენთვისაც ყველაფერი იქ, რაც წერია, მთლად მისაღები არ არის, მაგრამ მიუხედავად ამისა, სახელმწიფოებრიობის შეგნებიდან გამომდინარე, ჩვენმა პარტიამ გადადგა ეს ნაბიჯი და მან აღვითქვა დახმარება და მხარდაჭერა. ის სულ მალე ალბათ ოფიციალურ განცხადებასაც გააკეთებს მხარდამჭერ განცხადებას და ასევე მან გვითხრა, რომ ეს, ასე ვთქვათ, ხელოვნური კრიზისის დასრულება, ამ ხელოვნური კრიზისის დასრულება გზას გაუხსნის საქართველოს ევროპულ პერსპექტივას და ის პირადად იქნება ჩართული ამ საქმეში, რომ დაარწმუნოს ყველა, როგორც წევრი ქვეყნები, ასევე ინსტიტუტების წარმომადგენლები, რომ საქართველოს მიეცეს ევროპული პერსპექტივა. ასე რომ ეს არის ძალიან სასიხარულო ამბავი და რა თქმა უნდა, ეს გადაწონის ყველა იმ შესაძლო უსიამოვნებას, რომელიც ამ ხელშეკრულების ან ამ შეთანხმების ხელმოწერასთან შეიძლება ქონდეს, როგორც ჩვენ პარტიის წევრებს, ასევე ჩვენს მხარდამჭერებს. მადლობა თქვენ. ნიკოლ სამხარაძე ბრიუსელიდან საუბრობდა.